მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გამოშვებას Talk News. ახალციხის მუნიციპალური ტრანსპორტის მოძრაობის ტარიფები ცნობილია. როდის დაიწყებს მუნიციპალური ტრანსპორტი სოფლებში მარშრუტს, გაიგებთ ჩვენი სიუჟეტიდან. 50 თეთრი ქალაქში გადაადგილებისთვის ერთი ლარი სოფლებში და შეღავათების სხვადასხვა სოციალურ ჯგუფებს. ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიამ ახალი ტრანსპორტისთვის მგზავრობის ტარიფები განსაზღვრა, თუმცა ამ დრომდე მაინც უცნობია, როდის დაიწყებს 14 ავტობუსი მუნიციპალიტეტის სოფლებში გადაადგილებას. ტარიფებზე საკრებულოს ხდომაზე იმიჯელეს და მხარი დაუჭირეს. საკრებულოს განკარგულებით მკვეთრად გამოხატულ შშმ პირებს, მხედველობა დაქვეითებულ შშმ პირებს, შშმ ომის ვეტერანებს და არასრულწლოვან შშმ პირებს ტრანსპორტით სარგებლობა უფასოდ შეეძლებათ. ასევე უფასოდ იმგზავრებენ ახალციხის სათნოების სახლის ბენეფიციარები და სკოლის მოსწავლეები. რაც შეეხება 50%-იან შეღავათს. განკარგულების მიხედვით ამ შეღავათით სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები, ომისა და თავდაცვის ძალები და მათთან გათანაბრებული პირები ისარგებლებენ. გარკვეულ სოციალურ ჯგუფებზე არის უფასო, არის ჩამონათვალი, ეს იქნება კიდევ უფრო საჯაროდ გავრცელებული ეს ინფორმაცია. სტუდენტებისთვის და კიდევ სხვა სოციალურ ჯგუფებისთვის არის 50%-იანი საშეღავათო ტარიფი. რაც შეეხება მუნიციპალიტეტის სოფლებს და დასახლებებს, მერის თქმით, აქ მგზავრობის ღირებულება ერთი ლარი იქნება. გამონაკლისია მხოლოდ სოფელი მინაძე და შახტის დასახლება, სადაც ღირებულება 50 თეთრი იქნება, რადგან მერის თქმით, ციტატა, ტრანსპორტის ძირითადი მონაკვეთი ქალაქზე გადის, შესაბამისად იმგზავრებენ ქალაქში მცხოვრებლებიც. ამასთან ეს დასახლებები ახლოსაა ქალაქთან. ძირითადი მონაკვეთი მათი გავლის არის ქალაქზე და ქალაქის ტერიტორიაზე, ამიტომ ამ ავტობუსით ქალაქის მაცხოვრებლებიც აქტიურად ისარგებლებენ და ის მონაკვეთი, რასაც ქალაქში დადის, ძირითადად უფრო ქალაქის მოსახლეობა ისარგებლებს და თვითონ მინაძეც იმდენად ეს სოფლებიც ახლოს არის ქალაქთან, ამიტომ მოხდა ესეთი ტარიფის დადგენა კონკრეტულად ამ ტერიტორიაზე. აქვე გეტყვით, რომ ახალციხის მერი ამ ავტობუსები თებერვლის თვეში ჩამოიყვანა. თითქმის 2 თვეა ტრანსპორტი მხოლოდ ქალაქ ახალციხეში უფასოდ ფუნქციონირებს. ახალციხელები, რომლებიც ამ ტრანსპორტით სარგებლობენ, პირად საუბრებში ამბობენ, რომ სპეციალურად მოწყობილი გაჩერებების, ტაბლოების და სტაბილური განრიგის არქონის გამო გადაადგილება რთულია. როდის დამონტაჟდება ტაბლოები, განისაზღვრება გრაფიკი, როდის გახდება მგზავრობა ფასიანი და როდის დაიწყებს ტრანსპორტი სოფლების მიმართულებით გადაადგილებას. ჩვენთვის ამ კითხვაზე ზუსტი პასუხი ამ დრომდე უცნობია. დღეებზე არის საუბარი, სწორედ ეს დადგენილება არის საჭირო, რომ ოფიციალურად შევიდეს უკვე და საბოლოოდ დასრულდეს ის ტექნიკური პროცედურები, რაც არის საჭირო. ახალციხის მუნიციპალიტეტის ყოფილი მერი და ამჟამინდელი ქართული ოცნების დეპუტატი საკრებულოში ზაზა მელიქიძე, რომლის მიმართაც ანტიკორუფციულმა სამსახურმა გამოძიება დაიწყო, სხვის ეგრეთ წოდებულ გამჭვირვალობაზე დარდობს. უფრო კონკრეტულად კი 2019 წელს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევის საფუძველზე ანტიკორუფციულმა სამსახურმა მელიქიძის წინააღმდეგ გამოძიება დაიწყო, თუმცა არ დაუსრულებია. გარდა ამისა, მელიქიძეს განცხადებით ევროპა არ უნდა, რადგან ციტატა, მართლმადიდებლობას, ქართველობას და ქვეყანას ართმევს. საკრებულოს ხდომა, რომელზეც ზემოთ აღწერილი მოვლენები ხდებოდა, პროტესტის ნიშნად დატოვა ოპოზიციური დეპუტატების ნაწილმა, რომლებიც აცხადებენ, რომ ხდომებს მანამ არ დაესწრებიან, სანამ რუსული კანონი არ გაუქმდება. ხდომა არ დაუტოვებია გიორგი გახარიას პარტია საქართველოსთვის და ევროპული საქართველოს დეპუტატებს. ჩვენ ენა მამული და საქმნოება, მართლმადიდებლობა და ქართველობა და რა ქვია, ჩვენი ქვეყანა ერთი სიცხლის ქვეშ. და მიგვარც ეს ბატონო ზაზა. ვინა? კი. აი მაგარი შეტებები. არა, მიგვარც ჩვენი ევროპა. მაშინ თქვა, ვინ? ევროპა და ამერიკა. ევროპაში რა არის? ევროპა და ამერიკა გასწევს საფრთხეს. ევროპა და ამერიკა ეკლესიაო, არ გიხრას შე დამოწვი. ვინა და ის 4 სიცხლი რო ყავდა ჩაჭერე. გათხოვილი მამაკაცი რო ყავდა ჩვენს მიერ. ამერიკა და ევროპა გვართმევს. ამერიკა და ამერიკა
ეხლა კი ტრადიციულად გიტოვებთ ამბებს ოკეანეს მომენტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვეთ ჩვენს ვებგვერდს tok.tv/gi და Facebook გვერდს tok.tv. გმადლობთ რომ გვიყურებთ. შეხვედრამდე. საინტერესოდ განვითარდა მოვლენები უცხოეთის აგენტის კანონ პროექტთან დაკავშირებით ამ კვირაში შუაგულ ევროპაში, ბოსნია და ჰერცეგოვინის სერბთა ავტონომიურ რესპუბლიკაში, რომელიც საქართველოს მსგავსად ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანაა. საქართველოს პარლამენტში დამტკიცებული უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონის მსგავსად, ეს კანონ პროექტიც სერბთა რესპუბლიკაში უცხოეთიდან დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციების სპეციალურ რეესტრში აღრიცხვას ითვალისწინებდა. ის თავდაპირველად ორი წლის წინ მილორად დოდიკმა წარმოადგინა პრორუსმა პრეზიდენტმა ვლადიმირ პუტინის ცნობილმა მოკავშირემ. მის წინააღმდეგ შეერთებულ შტატებსა და ბრიტანეთს სანქციები აქვთ დაწესებული დეიტონის შეთანხმებისთვის ძირგამომთხრელი საქმიანობის გამო, რომელმაც 90-იან წლებში ბოსნიის ომი დაასრულა. პარლამენტში განსახილველად კი ის ახლახან 22 მაისს ისევ შეიტანეს. გაფართოებულ სესიაზე კანონ პროექტის პირველი განხილვის თარიღად 4-შაბათი 29 მაისი იყო ჩანიშნული. პარლამენტში კანონ პროექტის ინიცირებას საერთაშორისო საზოგადოების, მედიისა და არასამთავრობო სექტორის მხრიდან ფართო კრიტიკა მოჰყვა. 46-მა არასამთავრობო ორგანიზაციამ დეპუტატებს წერილობითი თხოვნით მიმართა არ განეხილათ ეს კანონ პროექტი. გაიმართა საპროტესტო აქციებიც, თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, რომ დემონსტრაციები არც ისე მრავალრიცხოვანი და მასშტაბური იყო, როგორც საქართველოში. ერთ-ერთ ასეთ აქციაზე სერბთა რესპუბლიკაში დემოკრატიის დაკრძალვის თეატრალური ცერემონია გაიმართა. დემოკრატიის დაკრძალვის მიზეზი ეს ეგრეთ წოდებული უცხოეთის აგენტების კანონია. თავრობას მინდა ვკითხო, როგორ მოიქცევიან რელიგიურ ორგანიზაციებთან დაკავშირებით. რა უნდა ქნას სერბთა მართლმადიდებლურმა ეკლესიამ, როცა ის დაფინანსებას უცხოეთიდან, მაგალითად სერბეთიდან მიიღებს იმისთვის, რომ ჩვენს რესპუბლიკაში ტაძარი აშენდეს. როგორ მოიქცევიან ასეთ ინვესტიციას? ხალხი აქედან იმაზე უფრო სწრაფად გაიქცევა, ვიდრე ეს აქამდე ხდებოდა. ეს ხომ ყველასთვის ნათელია. შემს უკამდგარ კუბოს თავი რომ ახადოთ, დაინახავთ, რომ იქ დემოკრატია ასვენია. ეს ძალიან კარგად ასახავს სერბთა რესპუბლიკაში შექმნილ ვითარებას, რომელიც ყველაფერს ეხება. არჩევნების დაწყებული არჩევნებში ჩვენი მონაწილეობის ჩათვლით თითქმის ყველაფერს. წარმოუდგენელი ამბავია, რაც სამწუხაროდ ჩვენთვის სევდიან რეალობად იქცა. არ ვეთანხმები მთავრობას, რომ ეს კარგი კანონია. მე მას თავიდანვე ვაკრიტიკებდი. იქ სახიფათო მექანიზმია ჩადებული, რომელსაც ბევრი არასამთავრობო ორგანიზაციის ასაკრძალად გამოიყენებენ. ისეთებს, რომლებიც საზოგადოების ბევრი სეგმენტისთვის ძალზე მნიშვნელოვან საკითხებზე მუშაობენ. ამასობაში კანონ პროექტის მომხრეები არც კი მალავდნენ, რომ უცხოეთის გავლენის აგენტებად მოიაზრება არასამთავრობო ორგანიზაციების დიდი ნაწილი. ისინი ამტკიცებდნენ, რომ არასამთავრობოებს კავშირი აქვთ პოლიტიკური საქმიანობით დაკავებულ უცხოურ ორგანიზაციებთან, რაც ასევე ემთხვევა საქართველოს მთავრობის არგუმენტაციას. ბოსნიელ სერბთა რესპუბლიკის მთავრობის მტკიცებით ეს ორგანიზაციები გავლენას ახდენენ საზოგადოებრივ აზრზე და არღვევენ სერბთა რესპუბლიკის კონსტიტუციას. პარალელურად კრიტიკა ისმოდა ევროკავშირიდან, შეერთებული შტატებიდან, საერთაშორისო ორგანიზაციებიდან. ეუთომ ევროპის უსაფრთხოებისა და თანამშრომლობის ორგანიზაციამ გასულ კვირას გააფრთხილა ბოსნიელი სერბები, რომ კანონ პროექტი ეწინააღმდეგება მათივე რესპუბლიკისა და ბოსნიის კონსტიტუციას. ის ასევე არ შეესაბამება ქვეყნის მიერ აღებულ საერთაშორისო ვალდებულებებს ადამიანის უფლებების პატივისცემის თაობაზე. შეერთებული შტატების საელჩომაც განაცხადა, რომ კანონის ამოქმედების შემთხვევაში ის ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებებს სერიოზულად შელახავდა. ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობამ სერბთა რესპუბლიკის მთავრობის ეს ნაბიჯი ხელისუფლების მხრიდან გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის
ცდელობად შეაფასა. Საბოლოოდ ბოსნიაში ყველაფერი ზუსტად იმ დღეს დასრულდა, როცა საქართველოს პარლამენტში უმრავლესობამ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონზე პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის მიერ დადებული ვეტო დაძლია. 28 მაისს სერბთა რესპუბლიკაში უცხოეთის აგენტების კანონპროექტი უკან გაიწვიეს. ბოსნიელ სერბთა პრეზიდენტმა მილორად დოდიკმა განაცხადა, რომ ევროკავშირთან კანონმდებლობის ჰარმონიზაციის მიზნით კანონპროექტი გადასინჯვას საჭიროებს. სერბთა რესპუბლიკა კი მისი თქმით თავისი ევროპული გზის ერთგულია. ფიქრობ, ეს არასამთავრობოების მორჯულების მცდელობაა, რომელიც პოლიტიკურ ლიდერებს მეოთხედ ჩაუვარდათ. სიტუაცია ჩვენთან სერბთა რესპუბლიკაში საქართველოს მოვლენებს იმით გავს, რომ ორივეს ყავს ფარული მოთამაშე, რომელიც სცენის მიღმა დგას. სწორედ მისი კანონის მოდელითაა შექმნილი ორივე კანონმდებლობა. რუსული ხელწერა ჩემი აზრით აშკარად იკვეთება, თუმცა ქვეყნის რიგით მოქალაქეებს ჩვენთან იგივე რეაქცია არ ჰქონიათ, როგორც საქართველოში, სადაც ათობით ათასი ადამიანია ქუჩებში გამოსული, რათა საკუთარი მიღწევები და სტანდარტები დაიცვას. ეს სერბთა რესპუბლიკაში მთავრობის ქმედების პირდაპირი შედეგი მგონია, რომელიც მათ სტიგმატიზაციაზე წლებია მუშაობს.